Z1, let's go, boy! ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი კალდუნა გახლავართ. დღეს დავარეაქტებთ. გვექნება საკმაოდ ვფიქრობ, რომ განსხვავებული ტიპის რეაქტები, რომელსაც საერთოდ არა აქვს ნახვა, მაგრამ მე მაინც ვაკეთებ ხოლმე ეგეთ რეაქტებს, იმიტომ რომ მგონია, რომ რაღაცა ისტორიული ამბავი იქნება და დარჩება არხზე და ეგრე უნდა იყოს ყველა შემთხვევაში რა. მქონდა ეგეთი რეაქტი ნიკიზე, სადღაც 4 წლის წინ, როცა ნიკი გავიცემი პირველად, არტისტის აღმოჩენა დავარქვი მაგას და მერე რავი ნიკის იცნობთ ალბათ 80% ეხა ჩემი მაყურებელი. ეხა მინდა რომ ბევრზე მქონდა, Sky-ზე მქონდა კიდე, კასპერ კოლდერფორდზე მქონდა ბიჭზე, რომელმაც ძალიან მომაწონა თავისი თავი და ბაზრობს ინგლისურად. და ეხა მინდა ეს რეაქტი თავიდან ბოლომდე დავუთმო ერთ კონკრეტულ არტისტს, რომლის stage name-იც არის Was Money, ეგეთი ამბავი. გამომწერი 800-მდე გამომწერი ყავს და აქვს, რავი. მე მინდა რომ გაჩვენოთ დაახლოებით სამი ტრეკი. პირველი ტრეკი, რომელიც ვნახე, იყო ტიკი-ტაკა და ეგ ვნახე სტრიმზე. ხო, აქ ტრეკები და ჩემი აზრით საჭიროებს ეს ადამიანი რეაქციას. სანამ რეაქციაზე გადავალთ, მანამდე ბიჭებმა კი მითხრეს, კონას ბიჭებმა, რომ არ არის საჭირო, ჩვენ საჩუქრად გაძლევთო უბრალოდო და მე მაინც ჩავთვალე საჭიროდ, რომ ეს თქვენთვის აუცილებლად უნდა მეჩვენებინა. კონა არის ბრენდი, რომლის ჰუდიც ჰუდები ძირითადად მაცვია ხოლმე და დღეს ავიღე კონას გარაჟიდან კიდე ერთი ჰუდი, რომელსაც თქვენთან ერთად განვყუთავ, ესე რომ ვთქვათ. იმედი მაქვს, რომ ლამაზი იქნება, იმედი მაქვს რა, კონას ყველა ჰუდი ძალიან ლამაზია. არა, იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ძალიან, ძალიან ლამაზი. სტიკერებიც გვაქვს. კაი, სანამ ჰუდზე გადავალ. აი. ესეთი დახვეწილი ამბავი, ეხა ჰუდი. რა ლამაზია. ნახეთ. ძალიან ლამაზია. აუ, ძალიან ლამაზია. მადლობა კიდე ერთხელ კონას და წავედით პრინციპში, შეგვიძლია რომ რეაქციაზე წავიდეთ ეგრევე. თქვენ არ გავიწყდებათ არხის გამოწერა. ამ ვიდეოს ალაიქებთ აუცილებლად და წავედით Was My Name, Civic არის პირველი ტრეკი, რომელსაც მოვუსმენ თქვენთან ერთად. ყველას კლიპი აქვს, როგორც ვიცი. კაი კლიპებია ძალიან. ის პირველი რაც ვნახე ტიკი-ტაკა, კაი კლიპი იყო და ჯერა რომ ესეც კაი იქნება. What's my name? სახე ვერ არ იცის ვინა ვარ, ჩემი stay. შეცვლის ლავ, შეცვლი ვინა დარს, what's my name? ყველა ბიჭი მაძლევს, ნუ გახდები შენ ნათლია, ჩემ კინა შანგი ადევს. ნუ დამირეკავ დაღლილი ვარ ზურგზე მაძლევს სენა. შევცვლი flow, შევცვლი hoe, შევცვლი რეპის ენას. What's my name? Feel no pressure, ყველა ბიჭი მაძლევს. ნუ გახდები შენ ნათლია, ჩემ კინა შანგი ადევს. დილიდან გეგმავ, ბერეგზე ძევს ვგავ, ხოძეა სექტა, ხოძეა გენგ. ვერი ვარ gang signs, ხანჯლას მე ბლესავ, შევწირავ შენ თავს, თუ დაგინდებ, ნუ შეგეშლება ტონი, ჩვენთან არ უნდა თომი. რა კლიპია? მიღმევს მამამ ნუ შეგეშლება ტონი, ჩემთან არ უნდა თომი. ფედერალი ბიძო, მიღმევს მამამ საღონი. შორი მისთომ სულ, სულ, შენთან უნდა გულ, სულ, შენთან დრო არა მაქვს შორი, I can be your man, სულ, შენთან ვგაბა perks, სულ, შენთან მოვძო ფექს, სულ, შენთან. ძალიან დიდი დოზით მივიღე, ძალიან ხარისხიანი ყველაფერი ვაფშე.. ტრეკის მოცემულობიდან დაწყებული, კლიპით დამთავრებული და ცოტა რაღაცა brain damage-ი მქონდა, ვერ მივხვდი. ბიჭო, რატო ვაჰაიპებთ ვიღაცეებს, ვინც ერთნაირად ბაზრობს და ესეთ განსხვავებულ ტიპებს? რატო არ ვაჰაიპებთ, მაგრამ მაინტერესებს. მე ყველა ვარიანტში ხელს შევუწყობ ესეთ ჰიპ-ჰოპს, პირველ რიგში. ვაფშე ყველაზე მკიდია ლირიკა. რა რეები გაქვს ნალაპარაკები, ვინ შეგიძლია რომ დაბრიდო და ვინაა შენი ძმაკაცი და რა ვაფშე არ მაინტერესებს. ბიჭო, ეს მუსიკა ისმინება კარგად, ძალიან ხარისხიანად და საკაიფოდ. რატო, კაროჩე რა, არ ვიცი, კაი, გავუშვით. როგორ თქვენთან სმენით, ბაიცე ვარ, ვატრიალებ ბოქსებს მთელი ენით. კამერა მაქვს ხელში, სხვანაირ არ ვერ ავხსენი. შორის უკვირს what's my name, როდის მერე მღერის. მე ძალიან მინდა რომ ყველა ტრეკი ესეთი ხოდით იყოს, ყველა ტრეკი ესეთი კლიპით იყოს და ვაფშე ვიცოდე რომ ამ ძმას აი ეს შეუძლია რა. არ მინდა რომ ის წინა ტრეკი არა, ყველა ვარიანტში. ნახე რა კაი კლიპი, რა კაი მიმართულება აქვს დაჭერილი. That boy is Benny Hanna. რას თავი მასვას მე მოძრაობ სოლო, ნიღაბი თვალებზე ხანჯალი ზორო, ბიჭობა ბალებში სცენას მე წავიყვან ქალებში, ვოსმანე მიცინის ბოლოს, რეპერი ბიჭი ვარ ძონძების მანებით გამიშლის წონზების და არა პოლო, ფანჯრები შავი მაქვს თვალებს კი ვერ ხედავ სუნია ტომ ფორდის ვერ ხვდება როგორ, ბიჭობას ხურხარი ხოვია კლავს, ვოსმანე ვიცი რომ არავის გზავს, რა არ გაგავლილი აბრალებ თავს, გვალი მე დავტოვებ ვარიგებ ბას, ვარიგებ ვარიგებ ფლოους, ჩემ ტასოს იცივე ჩემ ტასი თხოვს, გავთხარი გაზ და არ ვგარულობ ჰოს, მას თუ არ უნდა what's my name, ადი-ო. ისეთი სვეგით მე შემოვალ ფისი, მე გავწურებ მითხარი ვის ესმის ხმა, არასდროს ხიბლი არ მქონია რეპის ლეფტი მითხრა ბერეგი შენშია კვლავ, მახსოვს მე დღეები მშიერი ბიჭობა ახლა კი ვფიქრობ რა მოხდება ხვალ, წლებია აქეთ ვარ გულით მან დავტოვე კედელზე ჩემია სახელი, პრობლემა ჩემსკენ არ ბარიდებ თავს, იპონზე დაგდებ თუ დაჭირდა ძმას, X-ray თვალებში დაგსკანავ ჟვაგებით, თუ მწვანეა გავუღებ კარს, პრობლემა ჩემსკენ არ ბარიდებ თავს, იპონზე დაგდებ თუ დაჭირდა ძმას, X-ray თვალებში დაგსკანავ ჟვაგებით, თუ მწვანეა გავუღებ კარს. ვინ ხარი ვინ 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 მინდა წინ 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 ხულიგან პის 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 ფეხში მევტენე ფეხში მევტენე მითხარი ვინ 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 მინდა წინ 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 ხულიგან პის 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 ფეხში მევტენე ფეხში მე ფეხში მე ფეხში მე მასვას მე მოძრაობ სოლო, ნიღაბი თვალებზე ხანჯალი ზორო, ბიჭობა ბალებში სცენას მე წავიყვან ქალებში ვოსმანე მიცინის ბოლოს, რეპერი ბიჭი ვარ ძონძების მანებით გამიშლის წონზების და არა პოლო, ფანჯრები შავი მაქვს თვალებს კი ვერ ხედავ სუნია ტომ ფორდის ვერ ხვდება როგორ, ბიჭობას ვუთხარი ხოვია კლავს, ვოსმანე ვიცი რომ არავის გზავს, რა არ გაგავლილი აბრალებ თავს, გვალი მე დავტოვებ ვარიგებ ბას, ვარიგებ ვარიგებ ფლოους, ჩემ ტასოს იცივე ჩემ ტასი მთხოვს, გავთხარი გაზ და არ ვგარულობ ჰოს, მას თუ არ უნდა what's my name, ადი-ო. კაროჩე. Shout out. ოკეი, ოკეი, ოკეი. ბიჭო, რა, აი ესე მგონია რომ შენ უკვე კარგად შემდგარ არტისტს უყურებ და უსმენ, იმიტომ რომ კლიპიც ძალიან მაგარია. ტრეკიც ძალიან მაგარია, ვაფშე ყველაფერი მაგარია. ვიღაცებმა დამიწერეს, რომ დამწყები არტისტების რეაქციზე was my name ეს ბიჭი დაარეაქცეო და არ არის ეს ძმა დამწყები რა, არ ქვია ამას დამწყები, იმიტომ რომ ყველაფერს ძალიან სწორ ხაზოვნად აკეთებს და გაასწორებს, რომ ყველაფერი ესე აკეთოს სულ. Yeah, motherfucker. შემდეგი ტრეკი აკერმანი, რომელსაც ვუსმენთ ჩვენთან ერთად. აუ, ყველა კლიპი რა კაი აქვს. Hey yo, ტელეფონმა ზარი ბოლოს შენ სულ იგივეს რეპავ. ენათვება ძველი პოეზია ძველი სევდა. ნოსტალგიას მე ვერ მოგცემ, ქუჩა არ გენდობა. აღარ ვფიქრობ იმაზე თუ ხვალე რა მოხდება. დრო გადის მე მახსოვს ხელი ვინ გამომიწოდა. წრე მყავს ვიწრო მიჭირს პოტენციურ მტერზე ნდობა. მიკროფონში გულს აღარ ვდებ მე არ მიჭირს წერა. ვერ შემშლის ერა მე თვალებით სულ იგივე მან. მე სიბნელეშიც კარგად ვხედავ თუ დაჭირდა საქმეს. სანთელი ვარ ვაწვდი ცეცხლის სახით ბიჭებს რამსებს. ყლეზე ბუჩქი უმასკობ მე ვინ რას გამიბაზრებს. ვამთხვევ ასე ვისაც what's my name სუდად არსებს. ვნანობ ცოტას ვფიქრობ ბევრსაც რუცის დავბრუნდები. მიჭირს შევეგუო ფაქტს ვეღარ გამოვასწორებ. ბევრის გვერდით მინდა დგომა მაგრამ არ გამომდის. მე ვერ აგიშენებ შენ სახლს თუ ხიდის ქვეშ მე მძინავს. რამდენი ომი და ბილიკი მაჯაზე პატექს მოგფილები თვალები კითხულობ ვინ იცის სად მოარ ჯანკაობს არის თავს უშველე შენ ვეღარ მოგარჩეს დილიდინ ვიდექი უბანში დილიდან სასწავი კლასოზე თავს აქნეს და არა ბილი ჯინ მითხარი ვინ იცის მითხარი ვინ ისვის ვოსმანე მჩქარი ვარ დღე მიყავს ცირიკი ტირილი ტირილი ყველა ჩემ უნდა ტირილი ვანათლე ბიჭობა შევცვალე ბილიკი ენა მაქვს 7 მე არ მინდა ყვირილი ვოსმანებს სულ მქონდა შენ ჩემი იმიჯი. გავაგორე გამართელი დავსვი დუბეში. ცივი ჟანგიანი მალავდი მე უბეში. ვარსკვლავები მიყურებენ ცივა უბანში. Bruder, frag mich, wo ich bin. No mercy, mercy. ამ ამბავში ალბათ ეს ტრეკი ყველაზე ნაკლებად მომეწონა ეხლა რასაც მოусმინეთ. პროსტა არ გამისწორდა ერთადერთი რაღაცა რომ ის არის რა ქვია. No Mercy-ს ბიტია რა. დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ბიტმეიქერი იქნება შენს გვერდით თუ არ არის უკვე. ხო და დალშე თან ძალიან ცნობილი ბიტია რა. ვიცი რომ ბევრი ნახვა აქვს მაგ ბიტს და ისედაც რაღაცა სემპლების კუთხით ცნობილი სემპლებია და ხო, ბოლო ტრეკზე შეგვიძლია წავედეთ დღეისთვის ბოლო ტრეკზე ორი კვირის წინ დადებული 2700 ნახვა. რატო ესე ცოტა, რატო? წავედით. ზაბ ზაბ. Mercy. გერმანიაშია ძმა, всё. სასას უკვე დაეწყო ჩემი გავლენა მეტი დაიპარე ბიჩი. ოსმანებ ხოდიანი ვარ მე ვანათლე რეპერი ტრეპერი ბიჭი. დილიდან ვიღვიძე ფიქრი სულ იმაზე საიდან ამდენი გიჟი. ჩაგიდე ფიჟი ჩემ სლეგის მჭირდება ორმაგი ფიქრი. ჰანიმე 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 ხოდი გონია სასას თუ გარითმეს ჩემი პროდუქტი დღებს ენის კარიბჭე. მოვტყან გორილა მე versus 100 man. ძალით ბონდობას პატივს არ ვანიჭებ. კოპიკერი ხარ ვიცი რომ გაგლიკეს. არ ვცემ პატივს ამ ბიჩებს და არიფებს. დაჟე შენები ჩემ ტრეკებს არიგებს. ვიცი ჩემამდე მანძილი დიდი. გეგმა მარდებიან 107. ბიჭი არიფი ჩემ და სულ რიდი. ვიცი ჩემამდე მანძილი ვიცი ჩემამდე მანძილი დიდი. გეგმა მარტივი 107. ბიჭი არიფი ჩემ და სულ რიდი. ვიცი ჩემამდე მანძილი. მინდა თავზე არ ვიბრალე დამქონა სურვილი მე მაინც აგიხსნი გეგმას. მოვედი ლანდიდან სასტავი კითხულობ საიდან ვოსმანებს ამდენი ბენგას. სტუდიაში ვარ მე ხანძარი თუ ჩავწერ დაგინძრე ჩქარი ვარ ვატარებ ბოლა. სასტავი მოვსეს მე მოძრაობ სოლო. გული მაქვს შვიდი გავიარე ბრძოლა. 12-ს ვიყავი მე მე ჯიბეზე 13-ის არ მქონდა რიდი და შიში. 14-ს ვიყავი პირველად გამიხსნენ საიდან გავჩითე ამდენი გიჟი. 15-ს მომინდა მანი და გადავტკინა ბიჭი 16-ის ხელში რომ მომხვდა 17-ის მარტო გავატარე ზამთარი 18-ის დავკარგე ბოზებზე ნდობა 19-ს ვიყავი ვიძიე შური 20-ს მომიძია კედლებში ჯდომა მითხარი ვოსმანებს ვინ მოკრა ორი ბოქსები ბაბანებს მოვიგე ბოლა მე მოვიგე. ჰანიმე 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 ხოდი გონია სასას თუ გარითმეს ჩემი პროდუქტი ტრებს ენის კარიბჭე მოვტყან გორილა მე versus 100 man. ძალით ბონდობას პატივს არ ვანიჭებ კოპიკერი ხარ ვიცი რომ გაგლიკეს არ ვცემ პატივს ამ ბიჩებს და არიფებს დაჟე შენები ჩემ ტრეკებს არიგებს ვიცი ჩემამდე მანძილი დიდი გეგმა მარტივი 107 ბიჭი არიფი ჩემ და სულ რიდი ვიცი ჩემამდე მანძილი ვიცი ჩემამდე მანძილი დიდი გეგმა მარტივი 107 ბიჭი არიფი ჩემ და სულ რიდი ვიცი ჩემამდე მანძილი. ბიჭო, კაროჩე მაგარი ბიჭია ძმაო, ძალიან მაგარი ბიჭია, მაგარი ვიდეო პროდაქშენია. ეს რასაც უყურე.. არ მინდა რომ ვთქვა რომ მამა ფლექს მაგონებს, მაგრამ მაგონებს. ეგ არ არის ცუდი რომ მამა ფლექს მაგონებს, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ესე თვალშისაცემი არის ნიღაბი, რომელიც ვაფშე ყველგან უკეთია. ეგ დავაკავშირე, ეგ უეჭველი დასაკავშირებელია და პლუს ამას სტილისტურადაც რაღაცნაირად გავს. წარმატებები ყველა ვარიანტში, ჩემი მხრიდან თუ რაიმე იქნება საჭირო, იცოდე რომ ნებისმიერ საკითხში შემიძლია შენს გვერდით ვიყო და ბევრი ესეთი არტისტი რა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთ ხუთ წელში ძალიან ბევრი ესეთი არტისტი გვეყოლება და ეგენი ქართულ ჰიფ-ჰოპს გადაარჩენენ და ქართულ რეპს კიდე რა ვიცი, მოუდგანდე დისტრაკი, მეტი რა ვთქვა, ქართული რეპი მაგარი ცუდია, ქართული ჰიფ-ჰოპი ასწორებს. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი უცვლელი წამყვანი ზიკო ვარ და მომავალ შეხვედრამდე.